איך לה? שתר לך סוגור את זה. ואתה לא ניתן לי זה, שם ייתן לי זה. אתה רק בטנרי חלק. אהום דם ומחתרי. ביסום דת האזה, כן? ביסום דת היום פעם שכם בפסלו, אס, הוא ספק לזה, חלכי, אתה תשאר לי אותה. מונת הרב הוא מחלכי. ספק הספק, ספר לא פשימו מושב אחד. אס פלא פרק, רק אתה, הוא ספק לזה, אני שואל מה, תן, לפי השוטה, שקו את זה. ענו, אתה לא ג'יב, ענו חד הבא. שבו מגובר, אחר סיימא איך זנובין חינדה, נחס לילה, תמיד זה עוד משתורו. פירול נחיוש, קונצפט יש פירול נחיוש, נעץ מוכתבה. איזה אני שואל, קטדר, איזה היסטורי ישי? פירול. רום, קטדר, זה אומר זה, ספציאלו מכאן פה פירול, הרעבס, הרי סקציה, כבר דבר זה, בוקאלי סקציה, solo simulare sezione due amis sangue concetto tab tab che va tres shota chus is opia de lux traba tab de lux de dia let's go up and see if you can have a cut armochene nimas ratsma de khmanebot im pedagogur da ostate pashi rasat kvia musitsa da gamobis asavle amastan ekta ეს წარმოუჩენელი იქნება ჩვენი უსაფრთხოების მეგობრის შოთას შემოქმედება. შოთა შემოქმედება ყველამ კარგად ვიცით, რომ ლაპოოს უმრავლინო ლექსებს წერდა იმაზე ნაკლები სიმღერები შოთას არ არის, ხო? კაი მოსნა ცოფალოპეს. პირველად აღშედება ჩვენ კეთებში და საერთოდ საქართველოში ისვიათად ეგი პატარა ესეთი ჰიტკოს და მუსიკალური ლიტერატურული ჰერცერული კილო სამ აი ამ შენობას მოხდება ეს სულთან საბას სახელოსის პედაგოგიური უნივერსიტეტი და ასევე მრავალი საინტერესო ამ მოხდება დღეს ჩვენთან და ხერთან ერთად საღამოს წარმოება ჩვენთვის ყველა საფრთხის საყვარელი უპოპულარულესი იყო არის და იქნება საქართველოში ადონი თენგიზ უცხელიც. Thank you.
ახლა მოიწვევთ ხელუხლებს არიეტას ფიგაროს პარტიებიდან. ასრულებს მეოთხე კურსის სტუდენტი დონარა ჩაბრატანი. Yeah.
ცერბინას არია დონჟუანიდა. ასრულებს თბილისის ვანო სარაჩიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიასთან არსებული ექსპერიმენტული სამუსიკო სკოლის მეცხრე კლასის მოსწავლე ელენე ჩხაიძე. პროფესორ ჩხაიძეი ლანა გუნდავა, პედაგოგი ანა ჩიხრაძე. Capitol.
Shakars, Kara, Karakirai, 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 Karakirai,
სისვის ღერს ხოლო ნუე მარცხანი ეს და ეზა შენი სახელი ჭირიმე მაღალო ღმერთო ეს რაფის ნიერი გამოგიგზავნე ჩვენ ვახჭირენებს ბარისით ვითხარი მამო რაფრა მიიღოთ მაგამი. რაფერი არ მიიღო, უნდა მიიღო ჩაის ხომსი დღეში 6:07 ჯერ ჩავიშე. ჩენსამლე დღეში 7:08 დარვაჯი რომ ეჭამა. ასე მალე კი არ დაუკრიდებო мамаო. мамаო. ძალიან ხობა გაფიცე მიიშე სამცხე. სოჩ. ვითხარი გუშინ მიცვალებაზე. ჩვენს მიცვალებულებს ინდაიქე ვიცო
მივაფტატი მე და ეშემი დიტყურანეთი ჩემი შეცახებას ისმეს საქშირი ამანაქშირი კარგი ნახშირი ფინალური სცენა შოთა ჩაკვეტაძის მუსიკალური ლიტერატურული სპექტაკლიდან „ხაცმინის მთვარე“. მონაწილეობენ ზინა კვერეჩკილაძე, სოლოს ჰობოიზი ასრულებს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი და კათედრის გამგე გიორგი ბერიძე. მეორე მეომართან პედაგოგიური უნივერსიტეტის სტუდენტი ნანა დონიძე. დირიჟორი ქეთი გელაშვილი. ლიბრეტოს თანაავტორი გახლავთ მწერალი და შესანიშნავი პიროვნება დავით ჯავახიშვილი.
ומרבית שמוסים שרב אני סכנה רובי פיטרס ציספרלנדס ואחר שיאקסוס עשית שבובי damit sie schlug sie das Röhrchen so gut sie zu meinen muss ich an sie mit Branden mit der Krieg Petra Noel Mare o Arastos an Schogina was sie schlug an Chef Zappos muss sie zu Land sie als Nebuchadnezzar אַקן צוחר איז דאָס אַ בלויס וואָר ביט דאָ קומט די אפקינע באַר מאַרס פון מאַס זי קאַרוב פאַר אַ שולץ אַ דאָמאַנד אויף אַ סיע דאָ איז מוך אין זי מדרש די סעט דאָ געבט קומט וואַט אַן דעם סוכש קומט שייכער דאָ זי מאַן מאַן שייך אַ זי נאַ קאַמט Zarnaris, Bartisteris is Tartar. Roman Gizazen, Zhavar Yankosan, Sikaman. Roman Razdorsan, Otila, Azechuni, Hamen. Roman Chirdunet, Pesatlo, Sikbil, Zvegebedi. Romete, Vardam, Gosari, Da Sindarit, Kutebi. Rom Tartar, Da Saukunes, Tventan, Chemi, Knari. Kjer. Arras Gros, Arsho Ima, Tvare, Ase,
სიმღერა დღეს პირველად შესრულება. ასე წოდება დახამხამება თვალის. სიმღერის იდეა და ტექსტი ავტორ შოთა ჩაკვედაძეს მიეწოდა, ასევე ჩვენმა მეგობარმა, შესანიშნავმა თბილისელმა ბატონმა ოთარ ტიგნაძემ. სიმღერის ტექსტის ავტორი კი, როგორც გაირკვა, ყოფილა სახელოვანი მოთხარი, შესანიშნავი სიმღერების ავტორი, უბატონო იუმორის მქონე, ქუთაისის გამბელი კოლორიტი, ბატონი ბიძინა ღოღობერიძე. სიმღერას დახამხამება თვალისა, აკომპანიმენტს გაუწევენ ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრის მსახიობები: გიორგი ბერიძე, გოდერძი ტურაზაშვილი, დათო ჯიშკარიანი, რომელიც ამ უნივერსიტეტის პედაგოგიც გახლავთ, და ლავრენტი გრიგორიანი. დახამხამება თვალისა. Come, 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 come
Ari Panovisa.
ასე ტრადიციას მეტიგათა ფილეს სამები და ამაში ხედავთ ხარხველი ადამიანი ის სულობდა. არიფის არიფანული. ერთ ჩვენ მეგობარს ვალოდია გოგობელის ზედმეტ სახელად სლავკის მეძახა და ამარფებს კიდევაც ამსახელს. მაგრამ რაც ისე სლავთან ამსახელს, თუ ხასიათია მოგეცალ ხენა, მაგასთან მოლხენას არაფერი შობს. მაგრამ ზოგჯერ ისეთ ხასიათია, იმერულ პახეთ ხემას რო ჩაკბეჩავს ხალხს. ხშირად საბედურებს ხელის უბნებას, რაშიას ერთ-ერთ ამტებს. არ გეგონოთ განიერ პოლიტიკურ ნიადაგს, სრულებითაც არის. მიზეზი მარტივია, ამუშევებს ლოქს და უფია მსოდას. ხშირ შემთხვევაში მასაც აკვირდა, ერთად მუშაობდა მეც მარტივში. ამ ნიადაგზე დაბოგვილები ვიდვა გულის გასაკარცლებლა, სვამ ვინოს და მხელი ვარ, უფულობა წელში გაწვეს, ღარიბობა და ომლობა სიკვდილმა ჩამოიარა, მაცადე სულის ამოსვლა, ეს საფლავე საფლავიდან ამომწახებ და არ დაიჭა. მაგრამ ადამიანებს, ან ადამიანებს, ვალოდია პესიმისტი მოიყო შეპრობილი, ამ დროს ისმა სამეგობროს დიდმა ნაწილმა აიღო თანხა ვის რამდენი შეეძლო. შეიკრიბა საორგანიზაციო ჯგუფი, კარგი ვაჟკაცი ბიჭები, რომლებიც ჭირში ბუფინში გვერდშულდანან, როგორც ვალოდიას, ასევე სხვებსაც. ესინი არიან თემურ შენდი, თემურ აბულაძე, იაც მის დარაშვილი, ვახან ხუტაშვილი, ჯონი ხისიანი, თემურ ცინცაძე, გომარ სიხარბურძე და ჩვენ ვალოდიას ლაგის გადაუხადეს 60 წლის თავი ქალაქის ცენტრში პრესის ულ რესტორანში დაუპექტეს 80-კაციანი სუკრა, რომელსაც ჩილის ზეწარა დაუპატიჟეს ნათესე მეგობრები და მიაქვეს საჩუქრები, გადასცეს ავტო მანქანის გასახელი. გააქარეს ვალოდია, გავიხარეთ ჩვენც და იმერთმა გააქაროს ის ვაჟკაცი ბიჭები, ვინც ქარში დაუდგა ამ სიდუხჭირ ჟანს, საცა მუსიკოს და გაჭირებულ პროფესორს. ნებინაჩქიეს ქარ საქმეთ გაჭირებული მეგობრის დასახმარებლად, რასაც ჰქვია ძენის სამას ქარი ნატევი არიგის არიმავა. სვანეთუბი. ეს ამბავი თითქმის არავის არ აქვს. მაგრამ მოგცოთ თუ არა ეჩვენი ისტორიის სამართლის უცელია და უნდა მოხსენდეს საზოგადოებას, რათა მომავალში არ გამეორდეს ის ბოროტება, რაც თავდაპირველად კომუნისტებმა ჩაიგდეს 1937 წელს. თითქმის 50 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ტანძიელმა ლეკმა მიამბო ის მონსტრეს თვითონ ყოფილა. აცვილებ, აი ამ ადგილას იდგა სულ აღსაბა რუბენიანის სასახლე, რომელიც მწვანე ტუფით იყო ნაგები. დაანგრიეს და იმ საშენ მასტანი პოლისის რაიონის ცენტრში ააშენეს რაიკომის პროკურატურის სასამართლოს და სასტუმროს შენობები. სკოლაში გავდიოდი, ყოველდღიან იცედა რაიკომის წინ გავდა და გავდიოდი. ისეთი ლამაზი ტუფის ქვებით იყო ნაგები, რომ თავს ვერ მოსწრებ. ის დანაბას არაფერი ჩვენდა, განსაკუთრებით კი ცვინი შეძე, ფლიკის ქერს მოიხედა. მერე ის რაიკომის შენობას დაანგრიეს და ამით დედაბუზიანა გამოძირკვეს და გააქრეს საქართველოს ყველაზე დიდი მამის და მოჭრნახულის სულხან საბა ორბენიანის სასახლე, რომელიც მწვანე ტუფით იყო ნაგები მის ტურფა თამსილში. Christiane so mehr helft. Jetzt wird
შვიდი ფიშვილის წინაშე. მეც ვიდა ბასილის მონაზონმა, ჭეშმარიტის სარწმუნოების მაგიარებელმა, სულხან საბაორბენიანმა, უფრცესი გზა გამოვლე გორიდან, ვიდრე პარიზამდე. ჩემი ერის ცხოვრების გამოვიტის ძე ვრცელი მგზავრობა. ორებ და მემხობი ეკლესიის პირშოშვილის ფეხთა წინაშე. საქმენი ჩემის ქვეყნისა, ჩვენ სათავემ შემომიგდია, იქნებ უშველო ჩვენ შეჭირებას და წადილ საქციოდ. საქართველოს მეფე ვახტანგი ის პაპანშია, ირანის შაქმა ჰირმანს გადაასახლა, მეფემან ჩვენმან შორს დაიჭირა შაქის წადილი. უარის თქვა მაყმანის რჯულთან რამერთობაზე, ახლა სრულიად საქართველოს ერი შელაცვა, სორეთან ჩულთან ზიარებით. ფრანსისის მეფე, იაჩებით, გამოიხსნათ მეფე ვახტანგი. საქმე კი ესე საჭიროებს, ეკვით და დიდონენობას, სამასი ათას. სამაგიეროდ, თუ ქართველი მეფე დაუბრუნდება თავის სამშობლოს, ჩვენგნივ გამოიხედეთ მხარე ჩვენი, ქვენს დიდ ვაჭართა გზად და ხიდად. ქრისტეს მიერო საფარეო დიდო მეფე ლუდოვიკო, იმედოვნებ რომ შეგრეწებით ნიშნა ჩვენი წემსობრივი სიყვარულისა. მე მოვჭი საქმეს, ჯერი თქვენზეა, მიპყრობილი მაქვს გულისყური თქვენ საპასუხო სიტყვაზე, მეფე.
Thank you.
სამა ხელჯოხიანი ხარდაქან სამას ის პაწია ბიჭიისერ ნოქჩი და განაუნაყოფოთ ელჩოხიანი გულს ნუ გაიგე მუხა ბალად შეიმოსე სასიკატულო კომპოზიტორს ბატონ რევაზ ლაგიძეს. აქ ამ სასწავლებლის კედლებში დღესაც ტრიალებს მისი ამ დიდი კომპოზიტორის სული. რევაზ ლაგიძის უკვდავდა პოპულარულ სიმღერებს მრავალი შესანიშნავი შემსრულებელი ჰყავდა და დღესაც ჰყავს. ერთ-ერთი გამორჩეული მათ შორის კი გახლავთ ქართველი ერის სათაყვანებელი მომღერალი ზურაბ ანჯაფარიძე. ბევრს მოუსმენია მის მიერ შთაგონების შესრულებული რევაზ ლაგიძის სიმღერები, რომელიც ამ რამოდენიმე დღის წინ დავაჟღერდა ჩვენი დედაქალაქის დღესასწაულზე. დიდი შემოქმედება არასდროს ხდება, ჭეშმარიტი ხელოვანი სიცოცხლე უნდა გრძელდება. რევაზ ლაგიძე, სიმღერა თბილისზე, ღერის ზურაბ ანჯაფარიძე. Oh,
გახსოვთ და უკეთესი მადლობა ყურადღებისთვის და თანაზღაურობისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნიჭიერება სილამაზე უ